ლაბოვე თორად გარო ეგრეა ეგრეა ეხლა ჩემ ამბებს ვაქვს ეძიბრი კი არა უბრალოდ ვიხსენებ ჩვენ ამბებს და დროარი მე მგონი რომ შენ რაღაცა მოგვეწიო იმე მე იმე რომ რაღაც ახლა ამ თემაზე ჩამოვარდა ლაპარაკი ერთ მეც ვიტყვი ხო აბა კარნავალების მაღაზია რა და მაღაზია და შევიდა მაღაზიაში ჩვენ ქუჩაზეო კარნავალიაო და ადამს თამაშობ ფოთოლი მინდაო გამყიდობა ფოთლის მეტი რა გვაქვს ბატონო აი ლეგვის ფოთოლს მოვცემ და გამოუტანა თქვენ ლეგვის არა არა ეგ პატარა კაცო ცოტა დიდი არ გაქვსო ო ცოტა დიდიც გვაქვსო გამოუტანა დაუშვათ კვახის ფოთოლი ეს ბატონო უთხრა აი ეს საწავო ამას ცოტა დიდი არ გაქვსო კი, კი, გვაქვს, გამოუტანა ლოტოსის ფოთოლი. არა, არა, ეგეც პატარაო. აბა მაშინ კიდე პალმის ტოტი გვაქვს და გამოუტანა ასე პლისეიანი. ახლა ტოტი. ეგეც პატარაო. ესეც პატარაო. ცით ფოთოლი მაღაზიას მეტი არ აქვს, მაგრამ სამაგიეროდ გვაქვს შემოთავაზება. მოდი, ადამს თავი დაანებეთ. Пирши чайда да пирда пир бензин галонга ишлебит. Шенс кайда аджахе. Шема кармау, როგორ гайго, რომ ღალატობდიო და სახში მოვიდა ანეკდოტი მომიყვა და იმასო კარანდაში მოკტა სიცილი და ჩემს. ჩერჩერიო, არგია, კარგი. გასტროზე ვარ ინგლისში და ეფი ქალაქი ეგეთი ბრაიტონი რა. Ari lamashse zvispiras. Rogor ishet isi ambobs akhana. Chumla akakave. Moglet toliebi iqo im khalakshi imdeni ro. Dedas vitsaor tsnarogianezets namqopivar da magdeni tolia is ar minakhia. Ra ai ar vits bude khondat, ra iqo ar ar vitsi. Moglet am tolias ak chvevar ro shechams egreve ineleps ra. Aha. Kho da ცოტა საშიშია რა რომ დაფრინავენ. ორი მოვდივართ ახლა იცნობ შენ მე და გაგლო მოვდივართ და უკან ჩვენი გამნათებელი იყო შმაგი. ის მოყვება და უცბად შმაგია. ამის დედა ვატირე რა ვა ყველაფერი მე უნდა დამემართოს. მივხედეთ და ნუ იმას დასკინტული ხო იცი რაც არის ახლა აგერ ჩამოგასკინდავს. დააჭმა. აი, ასე ქონდა ბიჭო, აი ასე ქონდა სახიანი მეანა. ვაი, რო შეხედავ ახლა კაცი, ხახში როა გახურული რა. ვაი მე, იქ სიცილი აგვიტყდა. ახახახა, აი ზურგზე რო წევხა და ფეხებს ესე აკეთებ. აი ესე ვიცინით რა მოკლედ და ავდექი და კურტკა მესო ერთი პლაშოკა იყო რა, რაღაც ბევრი ჯერ მქონდა იმაში, სუხელები მქონდა ჯიბეებში და გამობურცული იყო ეს ჯიბეები. აი ხა ერთსაც მოუწევდა აი მაგარ ხასიათზე ვარ და წავედეთ სასტუმროში ამ ეს ღერი მეყოფა სასტუმრომდე თქო და ჩავიყავი ხელი და შენი დედა ვატირე სავსე ჯიმე ბიჭო რაფერდო უმიზნა რაფერდო უმიზნა ოდნავ ქონდა აქ წაკული რეკაშეტი ოდნავ ოდნავ დანარჩენი აი გამისო ჯიმე მაგის შეგაქვა ჯაიბერი თოლიები ხო ეგეთი არ მინახია ძმაო რა არ ვიცი გადმოვაქციე გადმოვაქციე აშტიანო გადმოვაქციე მაგარი ჩეკაგი ჩვენიერი კარგი